ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ძალიან ლამაზი დღეა. დიდი ქართულს მინდა მიულოცო და თავარი რაც ჩვენთვის არის ის რომ თითეული ადამიანის მონაწილეობა ამ ტაძრის მშენებლობაში და აქედან გამომდინარე ძალიან სწრაფად მიდის ყველაფერი და ძალიან ხარისხიანად მიდის და თითეული ადამიანი რომელსაც თითოლარი გაიღო მინიმუმ არის ის ვინც განსაკუთრებით ზრუნავს ჩვენს სულიერ სიწმინდეს და ეს ადამიანები რომლებიც აქტიურად არიან ჩართული ამ მშენებლობაში და მე და თითოეულ მათგანს ვიულოცო დღევანდელი დღე. თბილისის მერია რასაკვირველია ჩართულია ამ ღონისძიებაში და უფასოდ გამოიყოთ ავტობუსები რამდენიმე ლოკაციიდან იმ ადამიანებს რომელთაც სურთ ამოვიდნენ მოილოცონ ეს დიდებული ტაძარი ემთხვიონ ხაც და გვერდში ვიდგავართ ამ თვალსაზრისით თბილისელებს. Ну, как
რაღაც გამშობ, ხე? ნატინა ფუჭი. ხადი შულო რა. მოგვალოცინეთ ხატი, ჩემო კაცო არ ვიშლებთ რა. მოგვალოცინეთ რა. ხატა, ქაბატონო, შეშა. ხატა. არ ვიშლებთ. Arra. Ez gamo
Нона! Калбатоны гауш! Thank you.